რადიო უცნობი და ტელეკომპანია მაესტრო წარმოგიდგენთ. მედია პროექტი უცნობი კავკასია. მოგესალმებით რადიო უცნობი და ტელეკომპანია მაესტრო წარმოგიდგენთ ერთობლივ პროექტს უცნობი კავკასია ყოველ სამუშაო დღეს ზუსტად 8 საათზე ჩვენ ვართ პირდაპირ ეთერში სტუდიაში ნათია გამცემლიძე იწყებს მუშაობას. რამდენიმე საათის წინ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორეს მიმართვა გაუგზავნეს საზოგადოების წარმომადგენლების მცირე ნაწილმა. მიმართვაში ნათქვამია, რომ ბოლო დროს საპატრიარქო მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებში აქტიურად იღებს მონაწილეობას. განცხადების ავტორები საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს შემდეგი კითხვებით მიმართავენ. თანამშრომლობდა თუ არა ილია მეორე ეგრეთ წოდებულ სუკთან. იყვნენ თუ არა საქართველოს ეკლესიის სასულიერო პირთა წარმომადგენლები, ეგრეთ წოდებული სუკის აგენტები. რა ურთიერთკავშირი არსებობს დღეისათვის საპატრიარქოსა და რუსეთის ფედერაციის ხელისუფლებას შორის? დაეხმარა თუ არა საბჭოთა ხელისუფლება ილია მეორეს, მისი კონკურენტის მიტროპოლიტ გაიოს კერეტაშვილის ჩამოცილებაში, რომელსაც საეკლესიო ქონების ქურდობის ბრალდებით 11 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. რატომ არ გაუპროტესტებია საქართველოს პატრიარქს მხედრიონის თარეში? მიმართვას ხელს აწერენ თავისუფლების ინსტიტუტის წარმომადგენელი თია თუთმერიძე, ჟურნალისტი ეკა კვესიტაძე, ფსიქოლოგი დავით ამირეჯიბი, ექსპერტი ბექა მინდიაშვილი, დავით რაფავა, დეკანოზი კახაბერ კურტანიძე, ექსპერტი რელიგიის საკითხებში ნუგზარ პაპუაშვილი და ჟურნალისტი რომან ქევხიშვილი. გრძელდება თუ არა საპატრიარქოს და პატრიარქის პირდაპირი დისკრედიტაცია, როგორც ამას თავად საპატრიარქოს წარმომადგენლები აცხადებენ, აქვს თუ არა ამ კითხვებს ბრალდების სახე და მართლაც არსებობს თუ არა კითხვები საპატრიარქოს და პატრიარქის მისამართით, რომელსაც პასუხების გაცემა თავად პატრიარქს მოუწევს. ამ თემაზე გაიმართება ჩვენს ეთერში დღეს დისკუსია. ჟურნალისტი მალხაზ გულაშვილი და თავისუფლების ინსტიტუტის წარმომადგენელი თია თუთმერიძე იქნებიან ჩვენი გადაცემის სტუმრები. მოგესალმებით, ძალიან დიდ მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. თია, პირველი კითხვით მინდა მოგმართოთ, თქვენ დიდი ხანია დაუპირისპირდით, შემიძლია პირდაპირ ვთქვა და მე მგონი თქვენც არ მოერედებით ამ სიტყვას საპატრიარქოს და პირადად პატრიარქს. თუმცა დღეს თქვენ აღარ ახართ მარტო, გამოგიჩნდათ თანამოაზრეები. თუ შეგიძლიათ პირდაპირ მიპასუხოთ, რის საფუძველზე გამოთქვათ ესეთი ტიპის ეჭვებს და რის საფუძველზე უსვავთ პატრიარქს ასეთი ტიპის შეკითხვებს? პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ სხვა ტელევიზიებისგან განსხვავებით ამ თემას ეთერი დაეთმო. თავიდანვე შევიტან შესწორებას, რომ გარდა იმ ადამიანებისა, ვინც თქვენ წაიკითხეთ ამ მიმართვას ხელს აწერს 225 მოქალაქე, ასევე ეს ხელმოწერები დღესაც იგზავნება მითითებულ იმეილებზე, უბრალოდ ერთი დღით იყო ხელმოწერებისთვის დადებული აღნიშნული მიმართვები და მხოლოდ 235-მა მოასწრო, რომ მოეწერა ხელი. თუმცა როგორც მე მატყობინებენ და მეუბნებიან, იგზავნება კიდევ უფრო ბევრი ხელმოწერა, რომელიც ამ წუთში აღარ ემატება ამ სიას. შეკითხვები არსებობს საზოგადოებაში და ეს კითხვები როგორც ჩანს საზოგადოებაში დაგროვდა და არა მხოლოდ თეა თუთმერიძეს აწუხებს. დავასრულებ თუ შეიძლება კითხვაზე პასუხს. მთელი თვენახევრის განმავლობაში, რაც ეს აჟიოტაჟი მიმდინარეობს, რომელიც ძირითადად ინტერნეტ სივრცეში არის და სამწუხაროდ ტელევიზიებში ამ თემებზე საუბარი ტაბუირებულია, განსაკუთრებით ცენტრალურ ტელეარხებზე არ კეთდება არც ერთი სიუჟეტი. ეს მიანიშნებს იმაზე, რომ სამწუხაროდ ხელისუფლებას როგორც ჩანს ძალიან ეშინია ამ თემების წინ წამოწევის. და ამაზე შემდეგ ვისაუბრებთ. მთელი ამ თვენახევრის განმავლობაში ინტერნეტ სივრცეში უამრავი ადამიანი იღებდა ამ დისკუსიებში მონაწილეობას. ძალიან ბევრი მასალები იდებოდა, ძალიან ბევრი სტატიები იწერებოდა, ძალიან ბევრი შეკითხვები დაისვა. და გარკვეული ადამიანები ამ ყველაფერს ვაგროვებდით. დაახლოებით 10 ადამიანი მუშაობდა აი ამ მასალების შეგროვებაზე, აი ამ დისკუსიის ასე ვთქვათ, რა დისკუსიებიც იმართებოდა, ამას ვინახავდით და შემდეგ უკვე აი ამ დაგროვილი შეკითხვებიდან და დისკუსიის მიმდინარეობებიდან გამომდინარე მოხდა შემუშავება აი ამ ჩამოყალიბება კითხვებისა, რომელზედაც დაახლოებით 30-დან 35-მდე ადამიანი უკვე იღებდა მონაწილეობას აი ამ ტექსტების შემუშავებაში, ამ მიმართვების. თეა, თუ შეიძლება ჩემს კითხვას უპასუხოთ. რის საფუძველზე გაგიჩნდათ ეს ეჭვი, რომ და დამეთანხმეთ,
რომ თქვენს კითხვაში ბრალდების სახე ნამდვილად არის. მოდით ამაზე შევთანხმდეთ. როდესაც თქვენ საუბრობთ რომ თანამშრომლობდა თუ არა ილია მეორე ეგრეთ წოდებულ სუქთან, აქ უკვე ბრალდების სახე ნამდვილად არის. კი ბატონო, ამაზე ნუიკავთ. მე მინდა გითხრათ რომ ეს მასალებიც არსებობს ინტერნეტში. მაგალითად 93 წელს გაზეთი იბერია სპექტრმა მისმა ცნობილმა პუბლიცისტმა ირაკლი გოცირიძემ გამოაქვეყნა დოსიეები სუკის აგენტების, სადაც იყო ილია მეორის და ასევე კიდევ სხვა სასულიერო პირების თუ სხვადასხვა ასე ვთქვათ სამოქალაქო პირებზე, სხვადასხვა თანამდებობის პირებზე მონაცემები. ეს მასალები დღესაც დევს ინტერნეტში, დღესაც ქვეყნდება და იმისთვის რომ ჩვენ გავერკვეთ ეს ავთენტური არის თუ არა, თუ შეიძლება დავასრულოთ. კი ბატონო, უბრალოდ თქვენ ახლა ძალიან გთხოვთ საზოგადოებას ნუ ძალიან მე ძალიან კარგად ვიცი რა დევს ინტერნეტში. ინტერნეტში არ არის მასალა, რომელიც საკმარისია იმისთვის რომ თქვენ ეჭვი გაგიჩნდეთ. უკაცრავად დამასრულებინეთ, თუ შეიძლება ჩემს გვერდზე დაცდევს, თუ შენ ხვალ Facebook-ზე გადმოვიტანე. იქ არის კონკრეტული დოსიეები. თუ ეს არის არა ავთენტური. ამაზე უნდა გამოვიდეს პატრიარქი და უნდა ისაუბროს. საქართველოში არ მარტო ჩვენს ქვეყანაში არ არის ეს პრობლემა. საბჭოთა სუქთან არა მარტო ჩვენი ქვეყნის სასულიერო პირების თანამშრომლობა დგება ეჭქვეშ, არამედ ყველა საბჭოთა რესპუბლიკაში. თუ ვინმეს უნდა იმის თქმა, რომ საბჭოთა სუკი არ ერეოდა საპატრიარქო იქნება სასულიერო ასე ვთქვათ პირების სხვადასხვა იერარქიაზე დანიშნაში ძალიან შეუცდრა სხვათა შორის 97 წელს შევარდნაძემ ოპერაში 25 დეკემბერს განაცხადა რომ მან უშუალოდ მიიღო მონაწილეობა ილია მეორის შერჩევაში და მან დაუჭირა პირადად მხარი ილია მეორის კანდიდატურას პატრიარქად რომ ყოფილიყო აღსაყდრებული. ანუ ეს კონკრეტული ასე ვთქვათ გამონათქვამები მისი გამოსვლები არსებობს. არის ამის ჩანაწერები. ამიტომ საზოგადოებაში ჩნდება კითხვები. ეს კითხვები არალეგიტიმური არ არის. თავი არის 235 კაცს გაუჩნდა. 235-ს კი არა. 5-საც რომ გაუჩნდეს. ეს კითხვა, როდესაც ჩნდება, ამაზე არის საჭირო პასუხები. ჩვენ თუ დავიწყებთ იმაზე, ამ ყველა კითხვაზე, პასუხი თუ იქნება ის, რომ ებრძვიან მართლმადიდებლობას და ეკლესიას, ეს არის ძალიან არასერიოზული, იმიტომ რომ და ესეც სხვათა შორის პასუხი იქნება. და ძალიან გასაგები უკვე საზოგადოებისთვის, როდესაც უცავს საზოგადოების ნაწილი გარკვეულ კითხვებს და ამაზე შეიძლება იყოს პასუხი, რომ ებრძვიან ეკლესიას და მართლმადიდებლობას. მაგრამ თქვენ პირიქით, აქ ეკლესიას კი არ ებრძვიან. და მართლმადიდებლობას კი არავინ ებრძვის. აქ უნდა მოხდეს ლუსტრაცია, ისევე როგორც ეს ლუსტრაცია მოხდა გერმანიაში. ეს ლუსტრაცია უნდა დაიწყოს საპატრიარქოს წარმომადგენლებით. არა მხოლოდ საპატრიარქოს, სხვათა შორის ხელისუფლების მიმართვაში. სწორედ მაგ წერია, რომ ლუსტრაცია უნდა იქნას მიღებული ლუსტრაციის შესახებ კანონი და უნდა მოხდეს არა მარტო პოლიტიკოსების და საერო პირების ლუსტრირება, არამედ სასულიერო პირების. ისევე როგორც ეს მოხდა გერმანიაში, რუმინეთში მაგალითად 97 წელს ოფიციალურად აღიარა რუმინეთის პატრიარქმა, რომ ის თანამშრომლობდა საბჭოთა სუქთან. გასაგებია. მოდით ჩვენი ქვეყნის მაგალითზე ვისაუბროთ. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ იგივე პრობლემები არსებობდა სხვა ქვეყანაში, სხვა ქვეყნებშიც. თქვენ ფიქრობთ, რომ საქართველოში იგივე პრობლემები არ იქნებოდა? ეს კითხვები ბუნებრივი არის. და სხვათა შორის თქვენი კოლეგები მეუბნებიან, რომ რა არის გასაკვირი იმაში, რომ საბჭოთა პერიოდში შეიძლება ილია მეორე თანამშრომლობდა საბჭოთა სუქთან. კარგით, მე არ ვიცი, ამაში ეჭვით აღარ ეპარება. თქვენ გეპარებათ თუ არა ეჭვი ამაზე ვისაუბროთ თეა. თუმცა თქვენ მაინც არ დამისაბუთეთ, რის საფუძველზე გამოხატავთ ამას. გასაგებია, შევარდნაძის მაგალითი მომიყვანეთ. ძალიან დიდი საზოგადოებაში შეიძლება არსებობდეს ისეთი, რომელიც იყო მხოლოდ ეჭვი. Facebook-ზე დადებული. არა მხოლოდ Facebook-ზე, მე მომიყვანეთ მაგალითად და ედუარდ შევარდნაძის განცხადება, რომელიც გააკეთა რომელიც იყო პრეზიდენტი 97 წელს. ასევე გაზეთ იბერია სპექტრში გამოქვეყნებული ირაკლი გოცირიძის, ასე ვთქვათ, მიერ დოსიეები, რომელიც და სხვათა შორის გამსახურდია ამას აი ამ არქივიდან ამოღებულ მასალებს აპირებდა და მე როგორც ვიცი, მას წაღებულიც ჰქონდა. დიდი მადლობა, ამაზე ოდნავ მოგვიანებით. და როგორ დამთავრდა გამსახურდიას მოღვაწეობა საქართველოში, ეს ძალიან კარგად ამაზე ოდნავ მოგვიანებით მოგეცემ. გონი რომ ამის ეშინია დღესაც ხელისუფლებასაც. კარგით, ხელისუფლებაზე არ ეტაბზე ვისაუბროთ. თეა აუცილებლად მოგეცემათ საშუალება რომ უფრო განავრცოთ თქვენი მოსაზრება. ბატონო ხას რატომ გახდა აუცილებელი თქვენ როგორ თვლით ამ ადამიანების ესე ვთქვათ დაპირისპირება დღეს
დავარქვევთ თქვენის ნებართვით დაპირისპირებას. ეს არის კითხვები, რომელიც საზოგადოებას დღეს რატომ გაუჩნდათ მაშინ ესე დავსვავოთ თუ შეიძლება ჩვენ შეკითხოთ დღეს რატომ გაუჩნდათ ამ მოქალაქეებს 2015 ეს კითხვები პატრიარქის მისამართით დაიწყო და ხვალ არის დიდი დღესასწაული საქრისტიანოში და მეგილოცავთ ყველა იმ ადამიანს ვისაც გწამთ რა თქმა უნდა ღმერთის და ქრისტესის და ღვთისმშობლის ტაძრად მიყვანებაა და მისი მადლით